აბა ნახოთ საიტი ვენტურო, როგორც იქნა დამერიცხა ჩემ დეპოზიტზე, ანუ ეს $0.004, ანუ $5 ორი დღის განმავლობაში და ცად გამოტანა რა. აგერ ლაიტკოინები გამომაქ. მე მონეტაში მქონდა და ასე რომ მონეტაში გამომაქ. აგერ დაკოპირებული. აბა წარმატებები. გეუბნები რომ გამოტანა ხდება წამიერადო. ჩვენი ფულები გაეგზავნა. ნახოთ ახლა რამდენ ხანში მოგვივა. აგერ აწერია პროცესინგ. ეს თანხამა გამოტანილი. ნახოთ რა იქნება. იქნება და რამდენ ხანში დამერიცხა. მეგობრებო, აუ გარაჩე ძალიან დადებით განწყობაზე ვარ ამ საიტიდან, როგორც იქნა AES თანხა, აი 0.0415 LTC მონეტა გადავიტანე და გამოვიტანე, გადავიტანე ჩემ საფულეში, ბინანსეზე გადავიტანე რა. სადა აქ ისტორია. ნაი დახედეთ, აი ეს და 0.0415 LTC რა. ამ მონეტაში მქონდა მე გაკეთებული. ეს პროცენტულობა თუ რაცა, ანუ პროცენტს ასაც მიხდეს. ეს გადავიტანე ბინანსეს საიტზე. როგორც ხედავთ, აგერ აი ეს თანხა LTC-ზე დამერიცხა. აი მანამდეც ქონდა და არ გეფიქროთ რომ რაღაცას სხვა რაღაცას ვაჩვენებ აქ. აგერ ზუსტად გაჩვენებთ იმ თანხას, რაც მე იქ საიტიდან გამოვიტანე რა. გაჩვენა მე ერთი წუთი. აი გამოჩდება აი ეს თანხა ჩემო მეგობრებო 0.0051 გამოვიტანე იმ საიტიდან. აი საიტი ვენტუროდან დამერიცხა ორი დღის გამომუშავებული პროცენტი. ყოველ დღეურად 5% მიხდის ამ ლაიტკოინების. ნუ მე მირჩევნოდა რომ მონეტაში რო ყოფილიყო, იმიტომ რომ ლაიტკოინის ფასი ადრე როგორც მოგეხსენებათ $300 იყო და ახლა 100-ზე არის ჩამოსული, მაგრამ ვიმედოვნებ რომ აი წევს თანხა და უფრო მეც ავიღებ თავისთავად. ახლა აწი რას შეეხება. ჯერა თუ არ ჯერა თუ ყველ თქვენი გადასაწყვეტია, მე კი ვიცი 100%-ით რომ ეს თანხა გამოვიტანე და აგერ ქეს დამერიცხა ჩემ საფულეზე. ასე რომ რავი, გამოვიმუშავებ შეოლებრივად და მე მგონი უფრო მეტ კაპიტალსაც გავზრდი და უფრო მეცაც გავმუშავებ. მენა და მენა რასაც ხო. აბა წარმატებები და აბა კარგად იყავეთ. გთხოვთ რა მეგობრებო, თუ დარეგისტრირდებით და თუ გარესკავთ, გადადეთ ჩემი ლინკით. მადლობის ნიშნად იქნება ერთი სიტყვით რა. და რავი. წინსვლა და წარმატებები ყველას. თუ რამის შეკითხვები გიქნებათ, კითხეთ. თუ გადააწყვეთ, დაიწყეთ მინიმალურით. თუ გადააწყვეთ, გააკეთეთ იმ ხელთან ხანხეთ, რამდენიდაც არ დაგენანებათ რა. მე ეს თანხა არ მწყდებოდა გული და კეთს გავაკეთე და შედეგს არ ველოდებოდი, მაგრამ გამოვიდა ყველაფერი. დამერიცხა ეს თანხა აგერ. და ძალიან მიხარია და აწი უფრო მეცაც ჩავდებ რა თქმა უნდა ამაში. აბა წარმატებები ყველას. ვიდეოზე რო გადახვალთ, გთხოვთ რა ლაიკი გაუკეთოთ YouTube-ზე. მადლობელი ვიქნები დიდი. გაიხარეთ და კარგად იყავით. ვიდეო ლინკი ვიდეოს ქვემოთ იქნება. ვისაც დაგაინტერესებთ, გასინჯეთ რა. ონ ისეთ თანხა ჩადარეთ, რომელზეც გული არ დაწყდებათ. რა ვიცი, საიტი ისეთი რაღაც არის, შეიძლება დღეს იყოს და ხვალ არ იყოს, მაგრამ რა თქმა უნდა არ მგონია მას რო იყოს, მაგრამ მაინც თავი რო დავიზღოთ და მე რო არ მითხრათ, რომ ეს რა გაგვაკეთებიო. აბა წარმატებები. საიტი ნაღდია და მუშაობს და იხდის. ვсё, კარგად იყავით.